საკვები ხმის სანაცვლოდ სამგორის უფასო სასადილოს ხელმძღვანელობას ერთ-ერთი ბენეფიციარი ზეწოლაში ადანაშაულებს. მისი თქმით დაემუქრნენ, რომ თუ ხმას ქართულ ოცნებას არ მისცემს პროდუქტებს, უფასოდ ვერ მიიღებს. Ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ეს ერთადერთი შემთხვევა არ არის და მსგავს დაშინებას სისტემატიური ხასიათი აქვს. გიორგი კვიჟინაძე განაგრძობს ამ მძიმე ბრალდებებზე საუბარს. Diah, ჩანაწერს, რომელსაც ჩვენი მაყურებელი სულ რამდენიმე წუთში მოისმეს, ერთ-ერთი ბენეფიციარს ეხება, რომელიც სამგორში უფასო სასადილოში სარგებლობს და ისიღებს საკვებს. Როგორც ამ ჩანაწერშია საუბარი, მას ემუქრებიან და აშინებენ, რომ თუ 41 ნომერს არჩევნების დღეს არ შემოხაზავს წინააღმდეგ შემთხვევაში, ის მშიერი დარჩება და უფასო სასადილოთი ვეღარ ისარგებლებს. Როგორც ბენეფიციარი ამ ჩანაწერში განმარტავს, მასზე მიმდინარეობს ზეწოლა და შანტაჟი და დაემუქრა ამ უფასო სასადილოს ხელმძღვანელი, რომ თუ ქართულ ოცნებას არ შემოხაზავს, მაშინ მის შვილებს ვეღარ გამოკვებავს უფასო სასადილოში. ჩვენ ბუნებრივი არ ვახდეთ ამ ბენეფიციარის იდენტიფიცირებას, იქიდან გამომდინარე, რომ მას აქვს შიში, რომ აღნიშნული პროცესები უფრო დაჩქარდება. Მე ვარ სოციალურად დაუცველი ქალბატონი, მყავს უნარშეზღუდული შვილი და ვარ მარტოხელა დედა. Mirecaven, ramodeni metotistins, etetisa sa diloda, romelit chens ubanse kutunis, da, nu, atașii ertel, tu mi-i udiva tragața, rogavat, arotru argau, kutestore, pactiura, saci, melit armu, cu acțiuni, kedan. Eseti ramteba, mirecau sa matitanam, chomel, da, meuneva, tu ai nesete, sunt sandevit, diah, meuntoare. Ormoc da ert numers, unda miscet, hmau, mirecau, tu ai nesenio, nu, garcene, nu, pactiura, tu mi-i verhedau. Როგორც მარტოხელა დედა, სოციალურად დაუცველი და უნარშეზღუდული შვილის პატრონი, მათგან დახმარებას და მეუტრალ და უთხარ, რომ მეთქი ქალბატონო, რატო უნდა მივცე მეთქი 41 ნომერს, ხმა როცა მე არაფერს არ მიკეთებს, ეს 41 ნომერი არაფერი გაუკეთებიათ. ეს არის სამგორის ტერიტორია, არის ზმკ, მანდ არის ეგ სასადილოდ, ასე ჩემთან არ მოქცეულან ყველა მომხმარებელები, რომლებიც იქ დადიან, ყველასთან ეს ისა აქვთ, რა ქვია, აი 41 ნომერს უნდა მისცეთ ხმა, უნდა მისცეთ ხმა. Am ჩანაწერში savaraudo დანაშაულის შესახებ არის საუბარი, რომელიც მიაწოდეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს ლევან ხაბეიშვილს, რომელმაც შემდგომში უკვე ჩვენ მედიის წარმომადგენლებს გადმოგვცა აღნიშნული ჩანაწერი, როგორც ხაბეიშვილი აცხადებს, ის პასუხისგებლობას იღებს იმაზე, რომ თითოეული ადამიანი, რომელიც ამ სქემაშია ჩართული და რომელიც აშინებს ადამიანებს და მათ სიახლეს ზეწოლას კანონის სრული სიმკაცრით დაიშჯება, როგორც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ნები ჩვენთან საუბარში აცხადებენ, სამგორის ეს სასადილო, უფასო სასადილო არ არის ერთადერთი, სადაც მიმდინარეობს ბენეფიციარებზე ზეწოლა და დაშინება და ის ასახელებს კომპანია ILS, რომელიც არის დაახლოებული ქართულ ოცნებასთან და მათ შორის ის არის ქართული ოცნების შემომწირველიც და არაერთ სკანდალში გაეხვა კომპანია ILS, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებენ, სწორედ კომპანია ILS ხელმძღვანელობაა ის, ვინც აშინებს ადამიანებს და ბენეფიციარებს. აიძულებენ, რომ ქართულ ოცნებას 41 ნომერს და კახი კალაძეს მისცენ ხმა და ამას აკეთებენ კომპანიის გავლით. იმ კომპანიის გავლით, რომელსაც მილიონობით ლარის ტენდერი მოაგებინეს. ამასობაში ქართული ოცნების შემომწირველები არიან და პლუს ეხმარებიან არჩევნებზე ქართულ ოცნებას. მე მინდა უთხრა, აი ჩემს უკან ამ სასადილოს ხელმძღვანელობასაც, კომპანიის დირექტორსაც და იმ ადამიანებს, ვინც ჩადის სისხლის სამართლის დანაშაულს, როცა იღებენ ტელეფონს და ურეკავენ ბენეფიციარებს და აშინებენ, რომ თურმე თუ ხმას არ მიცემენ 41 ნომერს და ქართულ ოცნებას, ისინი უფასოდ ვეღარ გამოიკვებებიან. Titeuli ადამიანი, რომელიც გარეული ხართ ამ სისხლის სამართლის დანაშაულში, რომ ახდენთ ადამიანზე ზეწოლას და იძულებას, აუცილებლად კანონის შესაბამისად მოგვეთხოვებათ პასუხი. კახი კალაძემ ვერ გაიმეტა უფასო სასადილოებისთვის ვერც ნორმალური ბიუჯეტი და ვერც 38000 ბენეფიციარზე მეტი ადამიანისთვის ნორმალური საკვები. ეს არ არის ერთადერთი სასადილო, სადაც ეს ხდება. 62-ვე სასადილოში ხდება ზუსტად იგივე. Ადამიანებს, აი ამ ელემენტარული მიზერული საწმლის სანაცვლოდ, რომლებიც ხშირად, რომელსაც სახლში მიაქვს ბავშვებისთვის ეს საჭმელი, უბრალოდ შიმშილით არ დაიხოცონ, აი ამ საჭმელის გამო ყველგან სთხოვენ იძულებით, ძალდატანებით ხმის მიცემას.
საერთო ჯამში დედაქალაქის მასშტაბით არის 62 უფასო სასადილო, სადაც რომლითაც სარგებლობს 38000 ბენეფიციარი და როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, 38000-ვე ადამიანზე მიმდინარეობს დაშინა და ზეწოლა, თუ ისინი არ დაუჭერენ მხარს ქართულ ოცნებას და არ შემოხაზავენ 41 ნომერს ქართულ ოცნებას არჩევნების დღეს, წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი დარჩებიან საკვების გარეშე.